Gorshi Tengiz Burjanadis სახელობის სტადიონზე ერთმანეთს სამტრედიასა და ბაქოს ინტერ შორის, რომელსაც კახი 9-10 წუთნის ამხანაგური მატჩი გაიმართა. Შეხვედრა აზერბაიჯანელი სტუმრების უპირატესობით წარიმართა და მათივე გამარჯვებით დასრულდა. Ანგარიშის გახსნა ბრაზილიელი ნილდოს წაქცევის გამო ინტერის ქართველ თავდამსხმელს ბაჩანა 9-10-ის 11-მეტრიანი ნიშნულიდან შეეძლო, თუმცა მან ბურთი მეკარის კარს ააცილა. Ისევ პენალტით შეხვედრის მე-60 წუთზე გიორგი ბეგაშვილის კარი ოაჰან ბოიკანო მაიღო. ბაქოელთა უპირატესობა 2-2 კი მიზამ გაჯიევმა 15 წუთში გაზარდა. მოსამზადებელი პრინციპში გეგმიურად მიდიოდა, აჩაგვარდნია ჩვენაც როგორც ჰქონდა დაგეგმილი ყველაფერი ისე წავიყვანეთ, უბრალოდ ერთ-ერთი თამაში ამოგვივარდა, გუშინდელი თამაში ბოლნის ზიონთან, ჩვენ ბოდიშს მოუხადეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ რამდენიმე ფეხბურთელმა მიკროტრავმები მიიღო, ერთმა ძალიან სერიოზული ტრავმა მიიღო, ამიტომ ორი შემადგენლობა უკვეზად მეტი იქნებოდა, ხა ორი თამაშზე ზედიზე, ამიტომ ჩვენ ერთ თამაშზე ვარ ვთქვი და დღეს დიდი მადლობა მინდა უთხრა სამტრედიას, რომ მოგცა საშუალება, რომ სპარინგი გაეწია. თვითონ თამაშად შეეხება ძალიან კარგი, საინტერესო თამაში იყო, საერთოდ საქართველოს გუნდებთან ყოველთვის საინტერესოა თამაში, იმიტომ რომ თამაშობენ ტექნიკურ ფეხბურთს. ვფიქრობ ძალიან კარგია, რომ ამხანაგური თამაში დაიგეგმა ძალიან კარგ გუნდთან, კარგი გუნდია ბაქოს ინტერი, ზუსტად იმისთვის იყო ეს თამაში, რომ გამოჩნდეს ვირა კონდიციებშია, ვის რეალურად შესწევს აქ, ანუ რა თქმა უნდა ექსპერიმენტები იყო, რა თქმა უნდა ყველას მივეცი თამაში საშუალება და რეალურად იმისთვის ტარდება, რომ რაღაცეები დაიხვეწოს, რაღაცეები გამოჩნდეს მწვრთნელებისთვის ჩვენთვის, ვის რა დონეზე შეუძლია ამ ეტაპზე და ვინ რა დონეზეა მზად ამ ეტაპზე სათამაშო.